მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი თემატური, ტაროს თემატური გაშლები, პირდაპირი ჩართვები, დღის პროგნოზები და ასე და ასე შემდეგ. გამოწერის ღილაკის გვერდით არის ზარის ღილაკი. ის მონიშნეთ, რომ როცა ვიქნები პირდაპირ ეთერში, თქვენ მოგივათ მესიჯი YouTube-დან. Ხო. Რაც შეეხება დღევანდელ ტაროს გაშლას, უფრო სწორად მინდა თქვენთვის გავშალო ლენორმანის ორაკული. Მე მინდა გავშალო ასეთ თემაზე: ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები. Მოდით ნახოთ, თქვენს გვერდით როცა არის, რას გრძნობს, რას ფიქრობს? თვალებში როცა გიყურებთ, რას გრძნობს, რას ფიქრობს? მისი გულწრფელობა, მისი სიყვარული, მისი გრძნობები, მისი ჩანაფიქრი. Მოდით, აბა, ზოგადად როგორ ხედავს დიდი ლენორმანი, აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ზოგადად თქვენს ურთიერთობას. Მოდით გავშალოთ ტარო ორ ვარიანტად. ორ ვარიანტად გავშალოთ, ამ ორი ვარიანტიდან რომელიმე ამოირჩიეთ, ან პირველი, ან მეორე. Ან პირველი, ან მეორე. Აი მაგალითად ნახეთ, შეხედეთ. ორი ვარიანტია, ხო? Ან პირველი ვარიანტი აირჩიეთ, ან მეორე. პირველი ვარიანტისთვის. Პიროვნება, ჩაფიქრებული პიროვნება, როცა თქვენს გვერდით არის, რას ფიქრობს, რას გრძნობს თქვენზე? Როცა თვალებში გიყურებთ, როცა გესაუბრებათ, რას გრძნობს, რას ფიქრობს, რა იმპულსები მოდის მისგან? ნახოთ აბა, რა ინტერესი აქვს. ნახოთ, როგორ ხედავს ამ ურთიერთობას. როგორ ხედავს ამ ურთიერთობას, აბა ნახოთ. საინტერესოა პიროვნება, რომელიც ფიქრობს, რომ გულის გასაღებს მოგარგებთ. საინტერესოა, ხო? ძალიან ლოგიკურია. Ძალიან. Ვნახოთ აბა, დაწურილებით შევეკითხოთ ახლა ჩვენ ლენორმანს. Როგორ განვითარდება ეს ურთიერთობა? პირველი ვარიანტი. პირველი ვარიანტი. პირველი ვარიანტი. მისი ფიქრები. Მისი ფიქრები თქვენს მიმართ. როგორია? მისი ფიქრები თქვენს მიმართ. ამ ეტაპზე შეიძლება ახალი დაწყებულია თქვენი ურთიერთობა. ყოველ შემთხვევაში, ეხლა ასე ხედავს ლენორმანის ორაკული. დისტანციური ურთიერთობა გაქვთ. თითქოს ერიდებით ამაზე საუბარს, მაგრამ ორივეს გინდათ ერთად ყოფნა, ერთად ცხოვრება, ერთი ბუდის შექმნა, ერთი ოჯახის შექმნა. მეგობრული ურთიერთობა გაქვთ, ძალიან კარგი ურთიერთობა გაქვთ. აბა ვნახოთ, აი განვავრცობ ახლა ამ ინფორმაციას. ეს თქვენი მეგობრობა რაში გადაიზრდება? ნახოთ აბა. პიროვნება, რომელზეც თქვენ ფიქრობთ, საკმაოდ მყარად დგას თავის ფეხზე უკაცრავად. შემდგარი პიროვნება, შემდგარი. მას სერიოზული გრძნობა აქვს თქვენს მიმართ. ეს არ თამაშობს, ეს პიროვნება, გესმით? არ თამაშობს. ეს პიროვნება არ თამაშობს, არის მარტო, მის ცხოვრებაში არავინ არ არის და ფიქრობს მხოლოდ თქვენზე. ოღონდიცით რა არის საეჭვო, რომ თქვენ არ გააფუჭოთ ეს ურთიერთობა. თორე იმას კი უნდა ხართ. აი თქვენი მხრიდან არ მოდიოდეს რაღაცა, აი ესე ღალატი კი არა და შეიძლება სხვისკენ გადაიხაროთ. სხვისკენ. შეიძლება თქვენ ცხოვრებაში იყოს უკეთესი ვარიანტი. აბა ვნახოთ. თქვენგან მოდის უფრო ამ ურთიერთობის უარყოფა და გაფუჭება ამ ურთიერთობის თქვენგან.
იცით რა არის? Arun ar მე არ გირჩევთ რომ დაკარგოთ ეს პიროვნება. Კარგი პიროვნება. Არ გატყუებთ რაც მთავარია, ერთგულია და რა ვიცი დანარჩენი თქვენიცით. Მოდით ნახოთ აბა, კიდევ შევეკითხოთ ამ პიროვნებაზე. Რამდენად მოგიტანთ ეს პიროვნება თქვენ ბედნიერებას ცხოვრებაში? Აბა ნახოთ. Ეს პიროვნება რამდენად მოგიტანთ თქვენ ბედნიერებას? Პირველი ვარიანტისთვის ვსაუბრობ, პირველი ვარიანტისთვის. Რამდენად მოგიტანთ ეს პიროვნება ბედნიერებას თქვენ? Ვიზედაც ვსაუბრობთ ახლა. Ახარიცის როგორ მოგიდგეთ? Დიპლომატიას მიმართავს. Diplomatias mimartav, ძალიან ერთგული მეოჯახე იქნება, ძალიან. Agar იცი როგორ მოგიდგეთ, შეიძლება ითქვას ცუდათ არის უკვე ემოციებისგან და დაძაბულობისგან ამ ურთიერთობაში. Ძალიან მეგობრული პიროვნება, ძალიან კარგი. Საუბარიც კი მირის უკვე მის მხარეს, ახლობლების მხრიდან. Ისევ მაგრამ აი ხო გეუბნებით, აი თქვენ ვერ წყვეთთ, იცით, აი ამ პიროვნებასთან ურთიერთობას. მისი მხრიდან ყველაფერი კარგად არის, მაგრამ თქვენი მხრიდან არ არის აი ის მუხტი, ის ინტერესი, ის გრძნობა, რაც საჭიროა იმისათვის, რომ ორმა ადამიანმა ერთად შექმნას ოჯახი. Მოდით ნახოთ აბა პირველი ვარიანტისთვის. Კარგი, დაუშვათ, ეს არ გამოვიდა. Დაუშვათ. Და გავუშვათ ახლა ეს წარსულში, ხო? Ai vinț aris tkven chovrebashi. Viskenats upro ikhrebit. Viskenats abav nakhot. Is tu aris tkveni bedi, abav nakhot da rogoria tkventvis. Rogori ikneba tkventvis, abav nakhot. Modit Lenormand shevekitkhot didi Lenormands. Ai is pirovneba, meore pirovneba, romelits aris kidev ai amis garda. Nakhot aba misi grznobebi tkvens mimart. Amisi grznobebi gavike tu ca ez ertgulia. Ertgulia aravin ar qavs. Da zalen mondomebulia tkventan ertad qopnistvis zalen. Ekhla vnakhot ai sva pirovneba vizedats tkven fikrobt rom uketesia yamaze. Aba vnakhot. Es sva tkven upro mogtsont. Თქვენ უფრო მოგწონთ ის სხვა მეორე. მაგრამ შემოკარგო აი ამ მოწონებას და აი ამ თითქოს მოწმენდილ ცას, რაც გაკავშირებთ აი მეორე პიროვნებასთან, მოყვება, პუსი ამოვნება, რაღაცა უკმაყოფილება, რაღაცა იმედის გაცრუება. აბა თვითონ ზოგადად ეს პიროვნება რას მოიტანს თქვენ ცხოვრებაში? აი შემოკარგო. Დიდ უსიამოვნებას მოიტანს, დიდ ტკივილს მოიტანს, სულიერ ტკივილს. Ასე რომ ფრთხილად იყავ. Მეორე პიროვნებაზეა საუბარი, თორე პირველი, რომელიც თქვენ მაინც და მაინც არ მოგწონთ, ის პირიქით თქვენი ერთგული იქნება. Ну, ერთგულია ეხლაც და ერთგული იქნება მერეც. ვისაუბრეთ პირველ ვარიანტზე. ეხლა ვნახოთ აბა მეორე ვარიანტი რას გვთავაზობს. Მეორე ვარიანტი რას გვთავაზობთ? ესე იგი, ვსაუბრობთ ჩვენ ადამიანზე, ჩაფიქრებულ პიროვნებაზე, რომელიც თქვენთან არის, გესაუბრებათ, თვალებში გიყურებთ და გავიგოთ აბა რას ფიქრობს გულისიღრმეში, რას ფიქრობს ეს პიროვნება, აბა ნახოთ. Რას ფიქრობს? მისი ინტერესი, მისი ფიქრები, მისი გრძნობები. შევეკითხოთ ლენორმანს, აბა მოკლედ, ზოგადად. მეორე ვარიანტი. როგორ ხედავს აი ამ პიროვნებას, ვინც გესაუბრებათ, ვისთანაც ურთიერთობთ, თვალებში გიყურებთ, საუბრობთ, ერთმანეთს ესაუბრებით მეგობრულად და აბა როგორ ხედავს ამ პიროვნებას თქვენთვის, სათქვენოდ, როგორ ხედავს ორაკული ამ პიროვნებას? ვოუ, მაგარია, ძალიან კარგად. Ძალიან კარგად ხედავს, ახს ბედნიერად გრძნობთ თავს, ორივე. Ნახოთ აბა. Ნახოთ, განგავრცოთ ახლა ეს ინფორმაცია ჩვენ. ეს
იგი ყველაფერს კარგს ფიქრობს, ხო? აბა ნახოთ. ნახოთ თუ ყველაფერს კარგს ფიქრობს, აბა ნახოთ ახლა რა სიტყვის ორაკული. Რა სიტყვის ორაკული? ესე იგი ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. Ამ პიროვნების ფიქრები თქვენს მიმართ. Am pironeba ert kaltan da sola tavis urtiertoba imis gamo rom tken moetsonet qavda adre vigats isenas daasrula tavisi urtiertoba da tulis rom is kalbatoni kholot drois kargva iqo mis tskhovrebashi da tkentan upro bekmirat gznobs tavs misi interesi khla chabikrebuli pironebis interesi chabikrebuli pironebis interesi ai rogor interesi ak tkeni გრძნობები. გრძნობები. ძალიან საინტერესოა. დაინტერესებულია თქვენი, გრძნობები აქვს. Და ინტერესიც აქვს თქვენი და იცით რა არის საინტერესო. აი ნახეთ, პირდაპირ რა მოვიდა ეს პიროვნება. Ეს არის კარმული ურთიერთობა, მინდა გითხრათ, კარმული. Საჭირო იყო თქვენი შეხვედრა ერთად. Diplomatias mimartavs, bolomde ari khsneba, distantsiuria, chota, mis tavis samparoshi ar gishvebt ra, siptkhiles mains ichens. Sheiliba es tsina urtiertobidan moqveba is siptkhile. Gesmit, tsina urtiertobidan. Am pironebis interesi ma intereseps ekhla tkventan urtiertobis gagrzelebis interesi tu aqs. Ei, ce mă cargo, nahet, irta piramovita, irtat opna, tau jaheva, irtat opna, budiș, ekna. Ai? Ai seti? Carte amovita. Ho, e fost fara viței acraundot, ca e saris sajarogașla, uprozust informații smireba, șegizliat personalurat arusgașlis dros. Și gaxenet ce telefonist numărul 599 577 383. Da mi reket, da mi mesijet. WhatsApp-ში ან Viber-ში და თქვენს მიერ დასმულ შეკითხვებს გავცემთ პასუხს. Მე ვიქნები შუამავალი. Მოიწონეთ ვიდეო, ეს იქნება მადლიერების გამოხატვა ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. Ეს მადლიერება აუცილებელია როგორც თქვენთვის ინფორმაციის მიმღებთათვის ტაროსთვის როგორც ინფორმაციის გამღებისთვის ჩემთვის როგორც ტაროლოგისთვის და ტაროს არხის განვითარებისთვის ესე რომ ჩემოკარგებო გისურვებთ ჯანმრთელობას ბედნიერებას და კარგად ყოფნას მომწერეთ თქვენი შეკითხვები და ეს შეკითხვები გამოგვადგება ჩვენ ტაროს გაშლის დროს რაღაცა თემატურად შევარჩევა ესეთ შეკითხვას, რომელიც უმეტესობას დაინტერესდება. Ასე რომ აქ დაგემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.